გამოგზავნებით და მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ. მოკლედ თქვენ ჩვენთან ერთად ისმენდით ასევე ამ სფეროში დასაქმებული ადამიანების გაჭირვებას, იმ სათქმელი ერთგვარად მოისმენთ. ახლა თქვენთანაც გვაინტერესებს უშუალოდ პანდემიის საკითხს ჩვენ ძალიან ბევრი მიმართულებით შევეხეთ, როგორც გადაცემა, ერთ-ერთი მიმართულება, სახელოვნებო მიმართულება, კონკრეტულად თქვენთვის, თქვენი ძმისთვის, ბენდისთვის, რა ბარიერები გაჩნდა პანდემიის დროს და ბუნებრივია როგორ იმოქმედა ამ ბარიერებმა თქვენზე, როგორც შემოქმედებითად ადამიანურად და ასე როგორც ფინანსურადაც ბუნებრივია. მოკლედ მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. ფიქრობდი ახლა ვიჯექითან სანამ შემოვიდეთ სტუდიაში და რაღაც ბარიერები სიმართლე გითხრათ, აი ყოველთვის არსებობდა რაღაცა განსაკუთრებული რაღაცა ის შეგვიქმნა კრიზისი და ანუ რაღაცები ყოველთვის წინაღობები ყოველთვის იყო. ჩვენთვის პირველ რიგში გამოჩნდა დრო, რომ გვემუშავა და რაღაცა ახალი შეგვექმნა, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემა ის, რომ მოგვეხსნა ბევრი კონცერტები, არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც. მოგეხსენებათ, ჩვენ არ ერთ სერიოზულ ფესტივალზე გვაქვს მოწვევები, ხშირად გავდივართ ქვეყნიდან. ისრაელში იყო დაგეგმილი მაისში კონცერტი, რამდენიმე კონცერტი, რომელიც მოიხსნა, და ასევე დედაქალაქშიც. პრინციპში ჩვენს ბიუჯეტზე, რა თქმა უნდა, იმოქმედა. მაგრამ უფრო ძირითადად შეიძლება ჩვენთვის ჩვენი ბიუჯეტი უფრო აი ქალაქიდან ქვეყნიდან გასვლის ხარჯზე ხდება, შევსება, ასე ვთქვათ. ათინა, კონკრეტულად ამ თემის გაგრძელება გვინდოდა, რაც არის შემოსავალი და ბიუჯეტი. ერთი მხრივ არის ფესტივალები, რომლებიც პერიოდულად კონკრეტულ დროს თვეში ტარდება და მეორეა მუდმივი შემოსავლები, რომლებიც მუსიკოსებისთვის მაგალითად როგორც აღნიშნე შეიძლება იყოს დამოკიდებული გასვლებზე ქვეყნიდან და ასევე სხვა სივრცეში გამოსვლასთან, აი სივრცეების ხელმისაწვდომობასთან, რა რეალობაა დღეს მუსიკოსების ის მაგალითად ჩვენს ქალაქში იგივე და რა რეალობის წინაშე აღმოჩნდით თქვენ გარდა იმისა რომ დაგეგმილი ჰქონდათ ქვეყნის გარეთ ტურნეები, აი ქვეყნის შიგნით და ქალაქში რა რეალობა იყო ამ ხრ. ქვეყნის შიგნით ქალაქში მე როგორც ვიხსენებ იყო რამდენიმე კონცერტი ჩვენთვის, ესე ვთქვა, იყო რაღაც ახალცა კონცერტი როცა გვეძახდნენ, იყო ბათუმობა და პრინციპში ამით შემოიფარგლებოდა ეს ყველაფერი ჩვენთვის. მაგრამ მე აქვე ხა მინდა საშუალება, რადგან მომეცა რაღაცა ვისაუბრო. მინდა პირველ რიგში რაღაც გულისკენ არ არასდროს არ რაღაც არ ვაგროვებთ. მე დაბეკ ყოველთვის ვმუშაობთ ჩვენთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ გაგვაქვს ყოველთვის ჩვენი ქვეყნის სახელი საზღვრებს გარეთ და ყოველთვის გონიათ რადგან ძალიან პოპულარულები და ძალიან დიდრები ვართ ჩვენს ქვეყანაში, როდესაც სხვაგან გვისმენენ და გვიცნობენ, ესე ვთქვა. მე უფრო რაღაცა მინდა რომ უფრო მეტ მოვითხო, მეტ ყურადღებას მოვითხო ჩვენს მიმართ, ესე ვთქვა, იმიტომ რომ რაღაცა მაქვს პრეტენზიები, იმიტომ რომ მე ძალიან დიდ საქმეს ვაკეთებდი, საზღვრებს გარეთ როდესაც ვიყავი და ვცხოვრობდით და ჩამოვედი იმის იმედით, რომ აი მოდი ჩემს ქვეყანას უფრო მეც დავანახებ, აი რას ვაკეთებ. აქ თუ მოწონთ, ალბათ ჩემთან უფრო მოეწონება და უფრო მეტად რაღაცა რეაგირება მოყვება ყველაფერს. მაგრამ სამწუხაროდ რაღაც 5 წელი გავიდა თუ მეტი და დედა რამაგარია, ამის იქეთ ჩვენზე არანაირი ზემოქმედება სხვა რაღაცას არ აქვს, ანუ ჩვენ ისევ ვთქვით რაღაცა ჩვენით მოვიპოვოთ, წავიდეთ, მოწვევები გვაქვს, ფესტივალებზე გვეძახიან, კიდევ კარგი რომ გვეძახიან საზღვრებს გარეთ. იმიტომ რომ აკაური რაღაცა ყურადღებით და შემოსავლით შეუძლებელია ჩვენ ვიცხოვროთ. ამას ერთ ვიხუმრე კიდევაც, რომ რასის რაშვებით ოდენ მოხარავით ბუკების ხოლმე დაიწყოთ, ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, არ ვაპირებთ ჩემს საქმეზე თავის დანებებას. უბრალოდ მეტი ყურადღება მინდა, რომ აღარ გამიჩნდეს სურვილი წავიდე ჩემი ქვეყნიდან. ათნა, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ ხშირ შემთხვევაში თქვენ შემოქმედების შესახებ და ასევე იმ ადამიანების შესახებ, რომლების სახელი მოკლედ ქვეყნის პოპულარიზებას ძალიან ბევრს აკეთებთ თქვენ და ასე ძალიან ბევრი ადამიანი, ამ შემთხვევაში ხშირად მე პირადად გამიგია, რომ პირადი რესურსის ესე ვთქვათ დახმარებით ახერხებენ ამ ყველაფერს ქვეყნიდან გასულა ძალიან ცირა, ოდესაც სახელმწიფო რაღაც ტიპის კონტრიბუციას მაკეთებს პირობითად თქვენს ბენჩში ამ სფეროში დასაქმებული ადამიანებისთვის. საინტერესოა, თუ გიგზნოთ მსგავსი ტიპის მხარდაჭერა თუნდაც მუნიციპალიტეტის მხრიდან, სამინისტროს მხრიდან, რომ თქვენი რესურსი ასევე პოზიტიურად ასახული
იყო მაგალითად ქვეყნის შესახებ ცნობიერების ამაღლებაში, მეზობელ ქვეყნებში, ევროპაში, შტატებში და ასე შემდეგ. აი ამ კუთხის თანამშრომლობაზე თუ წამოსულან როდესმე. იყო შეხოთშორის შემოთავაზებები რომ არის რაღაცა პროექტები თუ მოგეთ რა თქვია, რომ თუ კი გაქვთ შემოთავაზება სხვა ქვეყნიდან, ჩვენ შეგვიძლიათ რაღაცნაირად დაგაფინანსოთ ამბავი, მოგეთ ეგეთ რაღაცები იყო, ხდებოდა. მაგრამ რაღაც ამას გაგძლება აღარ მოყვა შემდეგ. მე სიამოვნებით გავიდოდი და გავიტანდი ჩემი ქვეყნიდან, ჩემს ახალს მაგალითად, როდესაც რაღაც საქართველოს სახელით წავყვებოდი ქართულ დელეგაციას მაგალითად, რა ის ვოცნებობ მოკლედ ამ დღეებში ვიცახი, რომ წამიყვანეთ, გაგვიყვანეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ახალი სიტყვა. არა მარტო ჩვენ, არა ამ შემთხვევაში არ ლაპარაკობ მარტო ჩემზე და ბექაზე. არიან ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანები, მიყვან პატარა ქალაქში არის ძალიან ბევრი კარგი მუსიკოსი, კარგი შემოქმედი, რომელსაც აი რაღაცა სტიმული ჭირდება რა, გასაქცევად არ მინდა არავის კონდეს საქმე, მე მინდა რომ რაღაცა ერთად შევქმნათ აი ძლიერი რაღაცა კულტურული ესეთ შემოქმედებითი ესეთ. ალბათ ვინც გვიცნობს მე და ბექას ყოველთვის ვართ ჩუმად და ვაკეთებთ ჩვენ საქმეს და ვცდილობთ აი ნაკლებად შევაწუხოთ მოკეთ ადამიანები, რათა ვთვლით რომ ყოველს თავის საქმე აქვს, ყოველ ძალიან კარგად იცის თავის საქმე და აკეთებს ასევე სამინისტროს კუთხიდან და ვფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი რაღაცა წინააღმდეგობაში არ მოვიდეთ და რასაც გთავაზობენ, ასე ვთქვათ, დავთანხმდეთ, იმიტომ რომ ვითვალისწინებთ ჩვენ ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს, მდგომარეობას, ვიცით, რომ არ ვართ ესეთ გამართული ეკონომიურად სახელმწიფო და ქვეყანა. ესე ვთქვათ, არაფერი არ მოგვითხოვია. და ამ შემთხვევაში რაღაცნაირად უფრო მეტად შეიძლება და ჩემს არაფერი არ უკითხავს და არ უთქვამს. მე არ ვიცოდი სიმართლე გითხრა და 13 ადამიანი ვიცი, რომელიც გამარჯვე კონკურსში და რაც შეიძლება ლევან გილიაშვილს ცოტა გამეცინა უკეთრავად, იმიტომ რომ ლევან გილიაშვილს მე მგონი არც ბოქსების გარდა ძალიან სხვა ბევრი კაი საქმე გაუკეთებია ბათუმის ჩვენი ქალაქისთვის. ლევანი ჩვენი ლევანზე იყო განსაკუთრებული აქცენტი და რატომღაც ეს ჩაითვალა რომ მხოლოდ ლევან გილიაშვილის საქმეს განსაკუთრებით ამ დეტალებს ლევანთან ერთად გავივლით. ათინა, აი ახლა რომ ეკითხათ თქვენთვის კონკრეტულად რა საჭიროება თუ რა სურვილი იდგა განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში სამინისტროს მხრიდან რომ ყოფილიყო დაინტერესებდა რას უპასუხებდით თქვენ, რა იქნებოდა თქვენი პასუხი? შესაძლოა გვიყურებენ ახლაც და შეგიძლიათ. რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული რომ გვიყურებენ, თამარ მოგესალმები, მიყვარხარ. რაღაცა მინდა რომ უფრო მეტად მოხდეს ყურადღება. აი გასაგებია რომ თამარმა ახსენა რომ ხანდაზმულებთან მივედით, გავაკეთეთ რაღაც, დავეხმარეთ. ჩვენ არ გვაქვს შემოსავალი, ან ჩვენ ახალგაზრდები ვართ, ჩვენ ვართ ახალი თაობა, რომელსაც უნდა ახალი სიტყვა თქვას. ჩვენ ვართ სახე ჩვენი ქვეყნის და გაგვაქვს და ამ შემთხვევაში მოძრავი, რომელსაც გააქვს თავისი ქვეყნის სახელი საზღვრებს გარეთ და ჭირდება უფრო მეტი რაღაცა თანადგომა. მე ყოველთვის ვერ ვივლი, ჩვენ ვართ შემოქმედი ადამიანები და არ შეგვიძლია, აი არ შემიძლია მე კარდაკარვიარო და ყოველს მოვთხოვითით რომ დამეხმარეთ, ან ერთი კარი გავაღოთ დავხურო. ანუ არ მაქვს, აღარ მაქვს ამის სურვილი. ამას სხვა ადამიანები უნდა აკეთებენ ჩვენს ნაცვლად რაღაცნაირად, რომ ესე ვთქვათ, უხეშად ბჭყალებში გამოგვიყენეთ. გამოგვიყენეთ სანამ ჩვენს ქვეყანაში და ქალაქში გვინდა ცხოვრება. მე დავბრუნდი, რომ ჩემი ქვეყნისთვის რაღაცა ვაკეთო, უფრო მეტად გავაკეთო და მე ჯერჯერობით აი ამ ყურადღებას არ აქვს მნიშვნელობა, რომელი წელია, ვინ არის საერთო ჩვენს ირგვლივ. მე ვარ, მე ვეკუთვნი ხალხს, ჩემს თანაქალაქელებს, ჩემ მოქალაქეებს და ამიტომ მე ვითხოვ უფრო მეტ ყურადღებას, რომ რაღაცაერად კარგად გამოგვიყენეთ. კი, აი უფრო მეტად რომ გავმარტივოთ ჩვენს ასე მოქალაქეებს, რომლებიც აი ამ წყებაში მუშაობენ, საქმე, მათ საქმიანობაში მოკლედ რაღაც რჩევებს მივცეთ კონკრეტულად, მაგალითად რას სრულდით, ეს იქნება მსგავსი საგანმანათლებლო მხარდაჭერა, იქნება ტურნეების მოწყობა, ეს იქნება თუნდაც ღია სივრცეში კონცერტები. ღია სივრცის მოწყობა და უზრუნველყოფა. კი, აი რა მიმართულება იქნებოდა თქვენთვის პირადად და ასევე აი მუსიკალურ სფეროში დასაქმებული ადამიანებისთვის ყველაზე მეტად ესე ვთქვათ, კარგი ნაბიჯი, რომ უფრო მეტად განვითარებულიყო ვით. აი დაახლოებით რომელს აირჩევდით, რომ ეხა ამ შესაძლებლობა ქონდეთ? ეხა რა თქმა უნდა ზაფხულია და უფრო მეტი აქტივობები შეიძლება უკვე გაკეთდეს, იმიტომ რომ ტურისტები ჩამოდიან, მაინც დედაქალაქიდან ხო ჩამოდიან ბატონო ტურისტები, შიდა ტურიზმია უკვე. ამიტომ მე მოვითხოვდი, რომ ანუ მე არ შემიძლია, მე ვწერ ჩემ მუსიკას და მე არ შემიძლია ვიარო რესტორნებში. უბრალოდ უფლებაც არ მაქვს პრინციპში, რომ ესე ვიარო და ამით
რაღაცა ორი კაპიკი თუ აი პურისტული მე უფრო მეტის პრეტენზია მაქვს და მეტის გაკეთების შესაძლებლობა მაქვს და ამიტომ შესაძლებამისად უფრო მეტ კონცერტს მოვითხოვ იყოს ღიაცის ქვეშ კონცერტები იყოს რაღაც აქტივობები, აი ნაწარმით სუგინდეს წარდგენა, რაღაცა დიდ პრობლემას და იმას წარმოადგენს ყოველთვის რა, ტენდერები, ესა ისა, ანუ უფრო მეტი ახალი სიტყვა და თანამედროვეობა მჭირდება მოკლედ ჩემს ისწრაფში. დიდი მადლობა ათინა. ძალიან დიდი მადლობა მოკლედ ამ საუბრისთვის, ჩვენ წარმატებებს გისურვებთ და ბუნებრივია საუბრო სხვადასხვა გზებზე, ერთ-ერთი გზა თუნდაც იყო ლაივ ჩანაწერებით Facebook-ის ან YouTube-ის საშუალებით ხოლმე გქონდა შესაძლებლობა რომ ასევე თქვენი და არა მხოლოდ რაღაცა სხვა ალტერნატიული სინათლეებიც კი გამოჩნდა ამ პანდემიის დროს, ჩვენ კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებთ.